მეგობრებო, სალამი. Ეხლა ეს ვიდეო უნდა ჩავწერო და ძალიან აქ თხოვთ თუ ვინმეს იცნობთ ან თქვენ პირადად ხართ მოხვედრილი ამ ასე ვთქვათ თაღლითურ სისტემაში დამიკავშირდით, რადგან აი ეხლა ზუსტად შეგროვებული საბუთებით მივდივარ კონკრეტულ ორგანიზაციაში, სადაც ადამიანმა გადაიხადა 700 ევრო კარტა პობიტუში და ყველასთვის ცნობილი დათო და ლანა პოზნანში, რომლებიც მოღვაწეობენ და ვითომ კარტა პობიტუებს აკეთებენ და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი ხალხი, მე არაფერს არ ვიძახი, არ მაინტერესებს არც დათო, არც ლანა. ამ დათოს ერთხელ ჩემთან ჰქონდა დარეკილი და ვითომ მოშენო ვიდეოს რო დააწერეო არა დათოსთან და ლანასთანო, რაპონჩი ახსენეო ჩემი სახელი და გვარიო რა, იმიტომ რომ მე ჩემ ყველა მომხმარებელს ყველანაირად უდგებიო და ასე შემდეგ. დღეს დამირეკა ქალმა კიდევ ერთხელ და აგერ კიდე ადამიანი, ყველა საბუთები მოგროვებული მაქვს და მივდივარ რომ გავარკვიო. ამ ვიდეოს ვწერ იმისათვის, რომ ჩვენ შევაჩეროთ აი ეს თაღლითული, ასე ვთქვათ, სქემა, რომელიც ატყუებს ხალხს. ჩემოკარგებო, თუ ხართ, თუ გაგვთ გაგებული, თუ თქვენ გაგვთ ეს საქმე ამ ხალხთან დაჭერილი და რაღაცა ბოლომდე არ არის მისული და ასე შემდეგ, რომც ჰქონდეთ მისული საქმე ბოლომდე, ეგეც დაწერეთ, არ არის პრობლემა. უბრალოდ მინდა გავიგო რა ხდება, იმიტომ რომ დღეს ლანასაც დაურეკე, ტელეფონის ნომერი დაუტოვე, ყველაფერი მივწერე რაც არის საჭირო, მაგრამ ყურმილს არ იღებს, არ ვიცი რა ხდება, მაგრამ მე მაგრად არ მაინტერესებს. ჩემოკარგებო, გაიზიარეთ ეს ვიდეო, კომენტარებში დაწერეთ თუ რამე გაქვთ გაგებული ამ ხალხზე, გაქვთ თუ არა თქვენ ამათან შეხება, თუ გქონიათ როგორ მორჩა თქვენი საქმე, რადგან მე პირადად უამრავი ხალხი, დაჟე დღესაც ქალმა რომელმაც დარეკა, მინიმუმ 20 კაცი ვიციო მე, რომლებმაც გადავიხადეთო 700 ევროებიო და დღესდღეობით კარტა პობიტუს ვერ მიიღებთო და ლანა გვემუქრება დეპორტაციით. ასე რომ ჩემოკარგებო, თუ გინდათ რომ ჩვენ ერთმანეთს დავეხმაროთ, თუ გინდათ რომ ჩემმა ფირმამ ყველა ქართველს დაეხმაროს და საბოლოოდ დაუსვას წერტილი ყველანაირ ამ თაღლითურ სისტემებს, ამ ვაკანსიების ფულების აღება, დასაქმება, ფასიანი კარტა პობიტუები, აი თელი ამბები ჯერ ვერ მოვიცალე, მაგრამ ამაზეც მოვიცლი და კარტა პობიტუზე უამრავ რაღაცა ინფორმაციას მოგაწვდით. ასე რომ ჩემოკარგებო, კონკრეტულად ლანა და დათო პოზნანში კარტა პობიტუზე თუ ვიღაცას გაქვთ შეხება, კომენტარებში დაწერეთ, გაიზიარეთ ეს ვიდეო, რომ ის ხალხი, რომელიც არის მოტყუებული, ნახოს ეს ვიდეო, დამიკავშირდეს და მე იმ ადამიანებს ყველას დავეხმარები, თუნდაც რამე ნაწილი რო დავაბრუნებინო თანხისა, იმიტომ რომ ყველას აქვს გადახდილი 700 და 800 ევრომდე. მეგობრებო, ყველას წარმატებებს გისურვებთ, საქართველოს მოქალაქეებს ყველას უფალიქფარავდეთ, თავს მიხედეთ და არასოდეს არავის თავი არ მოატყუებინოთ და ფული წინასწარ არავის არ გადაუხადოთ, მით უმეტეს თუ საბუთს აკეთებთ ან დასაქმებას აპირებთ პოლონეთში. ყველას წარმატებებს გისურვებთ, მოიწონეთ გვერდი, თქვენთან ერთად ვარ, გაკოცეთ ყველას, ნახვამდის.